4 წელზე მეტი ხნის განმავლობაში პუტინს და მის მრავალ თანამოაზრეს ეგონათ, რომ შეძლებდნენ უკრაინაში შეჭრის დაუსჯელად განხორციელებას. თუნდაც შეჭრამ არ გამოიწვიოს უკრაინის დაშლა, იმ კრემლის ქმილებებს გონიათ, რომ შეძლებენ პასუხისგებლობის თავიდან აცილებას. მაგრამ ყველაფერი ახლა შეიცვალა. 30-ზე მეტმა ქვეყანამ გაერთიანდა, რომ პუტინისთვის და მის ლაქიებისთვის პირადი ციხე ააშენო. სამართლიანობა მოდის. საბაზისო სამუშაო უკვე შესრულებულია, რადგან ათეულობით ქვეყანა ემზადება პუტინი და მისი მეგობრები ჰააგის მსგავსი ტრიბუნალის წინაშე წარადგინოს. ახალი ამბავი 15 მაისს გავრცელდა. უკრაინის წინააღმდეგ აგრესიის დანაშაულზე სპეციალური ტრიბუნალი შეიქმნა. ეს ტრიბუნალი არსებითად ნიშნავს, რომ სპეციალურად შექმნილი სასამართლო მზადაა და ელოდება პუტინისა და მისი რაც შეიძლება მეტი მხარდამჭერის გასამართლებას. იმ დანაშაულისთვის, რომელიც საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს, ანუ ICC-ს იურისდიქციას არ ექვემდებარება. და თუ პუტინი ფიქრობს, რომ ეს უნიშნაო საკითხია, ის ცდება. ათეულობით ქვეყანა, მათი უმეტესობა ევროპაში, გაერთიანდა იმისათვის, რომ ეს ტრიბუნალი პუტინისთვის საფრთხე დარჩეს, მანამ სანამ ის რუსეთს მართავს. სულ 36-მა ქვეყანამ მოაწერა ხელი მხარდარისთვის მხარდაჭერისთვის ტრიბუნალისადმი და ყველანი შეთანხმდნენ, რომ მისი სათაო ოფისი განთავსდება ქალაქში, რომელსაც აქვს დიდი ისტორია სამართალთან დაკავშირებით. ნიდერლანდებში მდებარე ჰააგა იქნება ის ადგილი, სადაც პუტინსა და მის თანამზრახველებს გაასამართლებენ. ეს ნიშნავს, რომ საერთაშორისო დონეზე აღიარებული მშვიდობისა და სამართლიანობის ქალაქი იქნება ის ადგილი, სადაც პუტინის მთელი იმპერია შეიძლება დაინგრეს. ერთ-ერთი მათგანი, ვინც ამ ყველაფრით ძალიან ბედნიერია, არის უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი ანდრეი სიბიხა. ის იმყოფებოდა იქ, როდესაც ახალი ტრიბუნალი ოფიციალურად გამოცხადდა და შემდეგ X-ზე განმარტა, რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი მომენტი უკრაინისთვის. დღეს ისტორიული დღეა. ჩვენ ვქმნით ისტორიას. ზუსტად ისე, როგორც ნიურნბერგის ტრიბუნალმა მალმა 80 წლის წინ ჰააგაში ეს სპეციალური ტრიბუნალი აღადგენს სამართლიანობას ომის ნანგრევებიდან, განაცხადა სიბიხა. მანამ ახალი სტრუქტურის შექმნას პუტინისთვის შეუქცევადი წერტილი უწოდა, რადგან სპეციალური ტრიბუნალი უკვე სამართლებრივი რეალობა გახდა. სიბიხამ ასევე გარკვეული ინფორმაცია მისცა, თუ რას მოიცავს ტრიბუნალი, როცა განაცხადა. ჩვენ ვქმნით ანგარიშ ვალდებულების ინფრასტრუქტურას 3 სვეტით: სპეციალური ტრიბუნალი, ზიანის რეესტრი და სარჩელების კომისია. მალე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ სტრუქტურაზე, მაგრამ მანამდე უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ ტრიბუნალში ბევრი ქვეყანა მონაწილეობს. ტრიბუნალის მხარდამჭერი ქვეყნების სრული სია პუტინის ევროპელი მტრების ჩამონათვალს გავს. ყველაზე გავლენიანი ქვეყნებია საფრანგეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი და ქვეყანა, რომელიც ტრიბუნალს უმასპინძლებს, ნიდერლანდები. მაგრამ კიდევ ბევრია, როგორც დიდი, ისე პატარა ქვეყნები: ანდორა, ავსტრია, ბელგია, ხორგია, ხორვატია და კვიპროსი ყველა ხელმომწერია. ასევე არიან დანია, ფინეთი, ბალტიისპირეთის ქვეყნები, ესტონეთი, ლატვია და ლიტვა და ჩეხეთის რესპუბლიკა. სიის დამატებით კიდევ არიან საბერძნეთი, ისლანდია, ირლანდია, ლიხტენშტაინი, ლუქსემბურგი, მოლდოვა, მონტენეგრო, ნორვეგია, პოლონეთი, პორტუგალია, რუმინეთი, ესპანეთი, შვედეთი და შვეიცარია. მაშინაც კი შედარებით პატარა ქვეყნები, როგორიცაა სან-მარინო და მონაკო, გამოიყენეს ეს შესაძლებლობა, რათა გამოხატონ თავიანთი აღშფოთება პუტინის ქმედებების მიმართ და დაადასტურონ, რომ ყველაფერს გააკეთებენ რუსი ლიდერი პასუხისგებაში მისცე. გარდა ამისა არიან ხელმომწერები ევროპის ფარგლებს გარეთაც, მაგალითად კოსტა-რიკა და ავსტრალია, რომლებმაც სპეციალურ ტრიბუნალს მხარი დაუჭირეს. ევროპაში კი მიუხედავად იმისა, რომ წევრ ქვეყნებს შორის, როგორიცაა ბულგარეთი, მალტა, სლოვაკეთი და უნგრეთი ხელი არ მოუწერიათ, ევროპის კავშირმა ტრიბუნალს მხარდაჭერა გამოუცხადა. და რა თქმა უნდა, უკრაინაც. დაკვირვებული მაყურებელი შეამჩნევს, რომ სიიდან ერთი მთავარი სახელი აკლია აშშშ-ი. ამერიკას სპეციალურ ტრიბუნალზე ხელი არ მოუწერია, რადგან როგორც ჩანს, უფრო მეტად არის დაინტერესებული რუსეთსა და უკრაინას შორის სამშვიდობო შეთანხმების მიღწევით, რომელიც ომს დაასრულებს პუტინისა და მისი გარემოცვის გასამართლების გარეშე. თუმცა სია ღია ნებისმიერი ქვეყნისთვის რომ შეუერთდეს. პუტინისა და მისი გარემოცვისთვის უკვე ფართო მახია დაგებული. ეს ბადი შეიძლება კიდევ უფრო გაფართოვდეს, თუ მეტი ქვეყანა მოაწერს ხელს შეთანხმებას და შეიძლება სრულიად გამოუვალი გახდეს, თუ აშშ-ო გადაწყვეტს ტრიბუნალს მხარი დაუჭიროს. ასე რომ დოკუმენტაცია უკვე ხელმოწერილია, სპეციალური ტრიბუნალი ოფიციალურად შეიქმნა. მაგრამ როგორია ამ ყველაფრის სტრუქტურა რეალურად? საბიამ მოგცა გარკვეული მინიშნებები, როცა ახსენა 3 სვეტი, რომელსაც ტრიბუნალი მიხვება. ევრონიუსი ამას ამატებს იმით, რომ არნიშნავს, რომ ალენ ბერსემ, რომელიც ევროპის საბჭოს გენერალური მდივანია, მოუწოდა ყველა მონაწილეს დაიწყონ მუშაობა თავიანთ ინდივიდუალურ საკანონმდებლო პროცედურებზე და თითოეულმა დაიწყოს საჭირო დაფინანსების გამოყოფა, რათა ტრიბუნალმა შეძლოს მუშაობის დაწყება, რაც შეიძლება მალე. ეს გვიჩვენებს, რომ თითოეულ ხელმომწერს ექნება თავისი სამართლებრივი ჩარჩო, თუმცა სავარაუდოდ ბევრ თანხმედრას ვიხილავთ და რომ ყველა 36-ს თავისი წილი ექნება საქმეში იმ სახით, რომ ისინი გამოიყენებენ ფულს ამ სტრუქტურების დასაფუძნებლად. ევროკავშირმა სხვებზე ადრე დაიწყო მოქმედება და გამოყო 10 მილიონი ევრო, ანუ დაახლოებით 11.6 მილიონი დოლარი, საკუთარი სტრუქტურის დასაფუძნებლად. მეტი ფულიც მოხვება. თუ ყველა სხვა ქვეყანაც იგივე გზას დაადგება, ასობით მილიონი დოლარი დაიხარჯება და ფართო სამართლებრივი ჩარჩოები შეიქმნება, რათა პუტინი პასუხისგებაში მიეცეს. ამ ყველაფერთან ერთად უკვე შექმნილია კომიტეტი, რომელიც გააკონტროლებს ტრიბუნალის საქმიანობისთვის გამოყოფილ წლიურ ბიუჯეტს.
ეს კომიტეტი ასევე გააკონტროლებს ტრიბუნალის მექანიზმებს, მათ შორის მოსამართლეების და პროკურორების არჩევას, როდესაც სასამართლო პროცესების დრო დადგება და შიდა წესების მიღებას, რომლებიც განსაზღვრავს როგორ ჩატარდება ეს პროცესები. ყველა ხელმომწერი შეთანხმდა, რომ პატივსცემს ტრიბუნალის დამოუკიდებლობას, რაც დიდად შეუწყობს ხელს იმას, რომ ის არ გახდეს შიდა დაპირისპირებების შედეგად ბიუროკრატიული დაბრკოლებების მსხვერპლი. რასაც აქ ხედავთ არის ერთიანი პასუხი პუტინისგან მომდინარე საფრთხეზე და როგორც ყველამ ვიცით, ევროპაში ერთიანობა ყოველთვის ის ბოლო რამაა, რაც პუტინს სურს რომ იხილოს. იურიდიულმა რეალობამ ახლახან პუტინს სახეში გაარტყა. მაგრამ კითხვები მაინც რჩება, განსაკუთრებით იმ მხრივ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი რუსეთისთვის და თუ ოდესმე პუტინი და მისი თანამზრახველები აღმოჩნდებიან მოსამართლის წინ, რათა პასუხი აგონ იმ დანაშაულებზე, რაც მათაც მათ ჩაიდინეს. ამ მეორე კითხვას მოგვიანებით დაუბრუნდებით. რაც შეეხება იმას, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, სპეციალური ტრიბუნალი ის არის ის შექმნისკენაც უკრაინა უკვე რამდენიმე წელია ევროპას მოუწოდებს. ჯერ კიდევ 2022 წლის დეკემბერში ატლანტიკური საბჭო იტყობინებოდა კომენტარებზე, რომლებიც უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ სპეციალური ტრიბუნალის შექმნის შესახებ, რომელიც პუტინის გასამართლებას შეძლებს. იმ დანაშაულებისთვის, რომლებიც ჰააგის საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოსა და სხვა არსებული სისხლის სამართლის სასამართლოების იურისდიქციას გარეთაა. ის დეკემბრის მოწოდებები იყო ზელენსკის მოთხოვნის გამეორება ტრიბუნალის შექმნის შესახებ, რომელიც თითქმის იმ მომენტიდან დაიწყო, როცა რუსეთმა თავისი შეჭრა წამოიწყო. აგრესიის დანაშაული არის ომის ალფა და ომეგა. იმ დროს განაცხადა ზელენსკიმ და დაამატა. კრიმინალური და უმიზეზო ომის დაწყება ნიშნავს კარის გაღებას ათასობით დანაშაულისთვის, რომლებიც ჩადენილია საომარი მოქმედებებისა და ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ამ მოწოდებებზე პასუხი გარკვეული დროის შემდეგ მიიღეს, მაგრამ იმ საფუძველი, რაც ახლა ოფიციალურად ვიხილეთ, რამდენიმე წლით ადრე ეყრებოდა. 2025 წლის მაისში უკრაინის ბევრმა მოკავშირემ, რომლებმაც ახლა ხელი მოაწერეს დოკუმენტს, ხარი დაუჭირა ტრიბუნალის შექმნას, რომელიც დაგეგმილი იყო ისე, რომ შეძლებოდა მრავალი განაჩენის გამოტანა, მათ შორის უადო პატიმრობისაც, ნებისმიერი პირისთვის, ვინც მის წინაშე წარდგებოდა და დამნაშავედ ცნეს. ამ ხარდაჭერაში აშშ-ის არ ყოფნა მნიშვნელოვანი იყო, თუმცა ყოფილი პრეზიდენტი ჯო ბაიდენის მმართველობის პერიოდში ის სპეციალური ტრიბუნალის შექმნის პროცესში მნიშვნელოვან როლს ასრულებდა. ამ დროისთვის უკვე მოქმედი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი იყო ხელისუფლებაში და ის როგორც ჩანს უფრო მეტად მშვიდობის მოლაპარაკებების შუამავლობაზე იყო კონცენტრირებული, ვიდრე პუტინის გასამართლებაზე. ამ მხრივ არაფერი შეცვლილო. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ტრიბუნალის ოფიციალურად შექმნა წარმოადგენს იმ სურვილის ასრულებას, რაც უკრაინას პუტინის შეჭრის დასაწყისიდანვე ჰქონდა. ეს არის იურიდიული მექანიზმი, რომელიც აქამდე არ არსებობდა და ის შეიქმნა მხოლოდ ერთი მიზნის, პუტინი მიზნისთვის, პუტინისა და მისი თანამზრახველი ომის დამნაშავეების დასარჯელად. მაგრამ ბევრმა შეიძლება არ იცოდეს, რომ ტრიბუნალის არსებობის მთავარი მიზეზი ისაა, რომ არსებობს ძალიან კონკრეტული დანაშაული, რისთვისაც პუტინს მოქმედი სასამართლოები ვერ მსჯავრდებენ. სანამ გეტყვით რა დანაშაულზეა საუბარი, შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ სამხედრო შოუს. ამას კიდევ ბევრი მსგავსი აქვს, ასე რომ გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. ჩვეულებრივ იმ ტიპის დანაშაულებს, რომელთა გასასამართლებლადაც შეიქმნა ახალი სპეციალური ტრიბუნალი, საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო განიხილავს. და ერთი კონკრეტული დანაშაულია, რისთვისაც უკრაინა სურს, რომ პუტინი და რაც შეიძლება ბევრი მისი მოკავშირე გაასამართლონ, ეს არის აგრესიის დანაშაული. პრაქტიკულად შეუძლებელია უარყო, რომ პუტინი და მისი გენერლები ამ დანაშაულში დამნაშავენი არიან. საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს მხარდამჭერი კოალიცია ამ კონკრეტულ დანაშაულს ასე აღწერს. აგრესიის აქტი ნიშნავს შეიარაღებული ძალის გამოყენებას ერთი სახელმწიფოს მიერ მეორე სახელმწიფოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის ან პოლიტიკური დამოუკიდებლობის წინააღმდეგ, ან სხვა ნებისმიერი ფორმით, რომელიც არ შეესაბამება გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წესდებას. ყველა ვისაც საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო ამ კონკრეტული დანაშაულისთვის გაასამართლებს, უნდა იყოს პოლიტიკური ან სამხედრო ლიდერი, რაც მოიცავს პუტინს, მის კრემლის თანამზრახველებს, გენერლებს და ასევე იმ სხვა ქვეყნების ლიდერებსაც, რომლებმაც რუსეთს უკრაინაში შეჭრაში დახმარება გაუწიეს. და იმისათვის, რომ გამამტყუნებელი განაჩენი დადგეს, სასამართლომ უნდა დაამტკიცოს, რომ ბრალბრალდებული მონაწილეობდა ერთი ან რამდენიმე ეტაპზე, აგრესიის სახელმწიფო აქტის დაგეგმვაში, მომზადებაში, დაწყებაში ან განხორციელებაში, სხვა ქვეყნის წინააღმდეგ. ასე რომ პუტინი აშკარად დამნაშავეა. მას ამ ბრალდებებიდან არც ერთის წინააღმდეგ ფაქტობრივად არ ექნება დაცვა, მაგრამ არსებობს პრობლემა და სწორედ ეს პრობლემა გახდა მიზეზი, რის გამოც სპეციალური ტრიბუნალის შექმნა საჭირო გახდა. იმისთვის, რომ ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ რომელიმე ლიდერი აგრესიის დანაშაულში გაანტყუნოს, ეს დანაშაული უნდა მიეწეროს იმ სახელმწიფოს, რომელიც რომის სტატუტის მონაწილე სახელმწიფოა. რუსეთი ხელმომწერი არ არის. სინამდვილეში რუსეთს შეუძლია გამოიყენოს თავისი ვეტო, როგორც გაეროს უშიშროების საბჭოს წევრმა, რათა დაბლოკოს უშიშროების საბჭოს მიერ საქმის გადაცემა, რომელიც სხვაგვარად მისცემდა ჰააგის სასამართლოს საშუალებას, პუტინი და მისი ხელქვეითები აგრესიის დანაშაულისთვის გაესამართლებინა. უკრაინაში შეჭრის არქიტექტორებს ჰააგის სასამართლო ვერ პასუხს აგებინებს იმაზე, რასაც ნიურნბერგის მოსამართლეებიც კი უმაღლეს საერთაშორისო დანაშაულად მიიჩნევდნენ, როცა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ნაცისტებს ასამართლებდნენ. ეს ადნიშნავს იმას, რომ ჰააგის სასამართლო უსარგებლოა პუტინის დანაშაულებისთვის მის გასამართლებლად. რუსეთის ლიდერს როგორც DW აღნიშნავს, კიდევ ბევრი სხვა დანაშაული აქვს და ჰააგის სასამართლოს პუტინსა და მის გარემოცვაზე უკვე გაცემული აქვს ორდერები. უფრო კონკრეტული დანაშაულებისთვის, მათ შორის ბავშვების უკანონო დეპორტაციისა და გადაყვანისთვის, ასევე რუსეთის თავდასხმებისა სამოქალაქო პირების განზრახ მიზანში ამოღებისთვის.
მაგრამ ჰააგის სასამართლოს არ შეუძლია პუტინი აგრესიის დანაშაულისთვის გაასამართლოს. ახალ სპეციალურ ტრიბუნალს ეს შეუძლია. ის არსებობს იმისთვის, რომ გაასამართლოს ის დანაშაულები, რომლებიც ჰააგის სასამართლომ თავისი იურისდიქციის ფარგლებს გარეთ მიიჩნია. მაგრამ ეს ისევ გვაბრუნებს ჩვენს წინა კითხვაზე. იქნება თუ არა სპეციალური ტრიბუნალი რეალურად ეფექტური პუტინისა და მისი გარემოცვის სამართლებრივ პასუხისგებაში მიცემაში. და ამ კითხვაზე პასუხის გაცემა მარტივი არ არის. DW აღნიშნავს, რომ ახალი ტრიბუნალის ხელმომწერთა უმეტესობა ევროპის საბჭოს წევრები არიან. რუსეთი ადრე ამ საბჭოს წევრი იყო, თუმცა პუტინის მიერ უკრაინაში შეჭრის შემდეგ იქიდან რუსეთი გააძევეს. მაგრამ ეს როგორც ჩანს არ არის ფაქტორი იმაში, შეუძლია თუ არა საბჭოს მონაწილეობა მიიღოს პუტინის გასასამართლებლად შექმნილ პროცესებში. ასე რომ ერთი ბარიერი უკვე მოხსნილია. ბევრად უფრო დიდი ბარიერი იმაში მდგომარეობს, თუ როგორ შეეცდება ტრიბუნალი პუტინის მიზანში ამოღებას. ევრონიუსი უწება, რომ აგრესიის დანაშაული ლიდერების დანაშაულად ითვლება, რომელიც ეკისრება იმ ადამიანებს, ვინც მიიღო გადაწყვეტილება აგრესიული ქმედების ჩადენაზე, მაგალითად სხვა ქვეყანაში შეჭრაზე. ჩვეულებრივ როგორც ჰააგის სასამართლო, ასევე ახალი ტრიბუნალი გაასამართლებდა რუსეთში მოქმედ ტროიკას, რომელიც მოიცავს ქვეყნის პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრსა და საგარეო საქმეთა მინისტრს. სხვა პირებიც შეიძლება და გაასამართლებენ, მათ შორის მაღალი რანგის სამხედრო მეთაურებს, რომლებმაც ხელი შეუწყეს უკრაინის სუვერენიტის წინააღმდეგ თავდასხმის ორგანიზებასა და ზედამხედველობას. მაგრამ სწორედ ტროიკას საკითხია მთავარი პრობლემა ტრიბუნალისთვის. ეს ტროიკა იმუნიტეტით სარგებლობს დაუსწრებლად გასამართლებაზე, რაც ნიშნავს, რომ პუტინის გასასამართლებლად ერთადერთი გზა არის მისი ფიზიკურად დაკავება და სასამართლოზე მიყვანა, მიუხედავად იმისა, რომ ტრიბუნალი ახერხებს გაერიდოს ჰააგის სასამართლოს იურისდიქციის პრობლემას. ეს შეიძლება მოხდეს, თუ პუტინი ოდესმე საკმარისად სულელი აღმოჩნდება და სპეციალური ტრიბუნალის ხელმომწერ ქვეყნებში იმოგზაურებს, თუმცა ეს ნაკლებად სავარაუდოა რუსეთის პრეზიდენტისთვის. ასე რომ პუტინისთვის აშენებულ პირად ციხეს ლოდინი მოუწევს, მაგრამ ასე არ არის იმ ციხეებთან დაკავშირებით, რომლებიც შენდება მისი მრავალი თანამძრახველისთვის, რომლებმაც მას უკრაინაში შეჭრის განხორციელებაში დახმარება გაუწიეს. ტრიოკის გარეთ მყოფ პირებს შეიძლება დაუსწრებლად გაასამართლონ. ევრონიუს მაგალითად მოჰყავს ვალერი გერასიმოვი, რომელიც რუსეთის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი. ის პუტინისთვის ფასეული მოკავშირეა, ასევე ადამიანი, რომელიც მზადაა რუსეთის ლიდერებს მოატყუოს თავისი არმიის მიღწევებზე უკრაინაში. რათა პუტინმა თავი ისე მოაჩვენოს, თითქოს მისი შეჭრა წარმატებით მიმდინარეობს, როგორც ეს 2025 წლის სექტემბერში გააკეთა, როცა კუპიანსკსა და პოკროვსკში რუსეთის მიღწევები გაადიდა. ევრონიუსი ასევე ვარაუდობს, რომ ბელარუსის და ჩრდილოეთ კორეის მსგავსი ქვეყნების მაღალი რანგის ოფიციალური პირებიც შეიძლება დაუსწრებლად გასამართლდნენ იმ როლებისთვის, რაც მათ შეასრულეს. თუმცა ჩანს, რომ ამ ქვეყნების პრეზიდენტებს იგივე უპირატესობები აქვთ, როგორც რუსეთის ტროიკას. ვინც დამნაშავედ ცნეს, მათ შეიძლება მიუსაჯონ პატიმრობა, ხოლო ყველაზე მძიმე დანაშაულებისთვის სამუდამო პატიმრობა განიხილება. ჯარიმები და პირადი ქონების კონფისკაციაც შეიძლება გამოყენებული იქნას სასჯელის სახით, ხოლო ამ გზით მიღებული თანხა სავარაუდოდ რუსეთის აგრესიის დანაშაულის მსხვერპლთა კომპენსაციის ფონდში გადაირიცხება. თუმცა ეს დაუსწრებლად გამოტანილი განაჩენებიც კი მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება აღსრულდეს, თუ განსაჯელი იმდენად უგუნურია, რომ საკუთარი თავის სპეციალური ტრიბუნალის ხელში ჩააგდოს. და თუ ეს პირები გადაწყვეტენ პირადად გამოცხადდნენ, მათ შეუძლიათ გაასაჩივრონ თავდაპირველი განაჩენი სასამართლოში. თუ ეს ყველაფერი ასეა, მაშინ აშკარა კითხვაა დასასმელი. ვაადასასმელი, რა აზრი აქვს სპეციალურ ტრიბუნალს? რამდენიმე მიზეზია. დავიწყოთ ამ სასჯელებით. მართალია, რომ პუტინი და მისი გარემოცვა ციხის საკანში ვერ აღმოჩნდებიან, თუ ტრიბუნალი მათ ხელში არ ჩაიგდებს, მაგრამ ფინანსური სანქციები შეიძლება პრობლემად იქცეს. რა თქმა უნდა, ისინი ჯარიმებს პირდაპირ არ გადაიხდიან, მაგრამ მსჯავრდებულებს შეიძლება ქონება ჩამოართონ. ეს სავარაუდოდ მოიცავს ქონებას, რომელიც მათ ტრიბუნალის ხელმომწერ ქვეყნებში აქვთ, რაც ნიშნავს, რომ შესაძლებელია ტროიკის გარეთ მყოფი პირების გატენული თანხების ჩამოერთვაც და უკრაინისთვის გადაეცეს. თუ მსჯავრდებულები ამ ქონების დაბრუნებას მოისურვებენ, სასამართლოში მოუწევთ წარდგომა და უდანაშაულობის დამტკიცება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს ტრიბუნალი ავსებს იმ სიცარიელეს, რაც ჰააგის სასამართლოს იურისდიქციაში არსებობდა და რის გამოც შეუძლებელი იყო რუსეთში ვინმეს გასამართლება უკრაინის წინააღმდეგ აგრესიის დანაშაულისთვის. გლობალური უფლებების შესაბამისობის ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ ტოკიოსა და ნიურნბერგის ტრიბუნალები ერთადერთი ორი ორგანოა, რომლებმაც წარმატებით გაასამართლეს ეს დანაშაული, მას შემდეგ რაც ის 1940-იან წლებში დაკანონდა. მას შემდეგ შეიქმნა მრავალი სხვა ორგანო, რომლებიც ომის დანაშაულებს იძიებენ, მაგრამ არც ერთ მათგანს არ ქონია აგრესიის დანაშაულზე უნივერსალური იურისდიქცია. ახალ სპეციალურ იურისდიქციასაც არ აქვს ეს შესაძლებლობა, მაგრამ ის ავსებს იურისდიქციის შეზღუდვებში არსებულ ხარვეზებს, რაც პუტინსა და მის გარემოცვას მათ დანაშაულებზე სასჯელის მიღების საფრთხის წინაშე აყენებს. ამას უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს. ეს ნიშნავს, რომ ყველა იმ პირის გადაადგილება, ვინც ახალი ტრიბუნალის სამიზნე შეიძლება გახდეს, სერიოზულად შეიზღუდა. რუსი გენერალი ან პოლიტიკოსი, რომელიც უკრაინის ომში იყო ჩართული, ვეღარ შეძლებს გერმანიაში ან საფრანგეთში გამგზავრებას. მათ ვეღარ გადამალავენ აქტივებს იმ ქვეყნებში, რომლებიც ტრიბუნალის ხელმომწერები არიან. და თუ სიას კიდევ მეტი სახელი დაემატება, რაც შესაძლებელია, რადგან სია ღია ახალი ხელმომწერებისთვის, რუსეთის ომის დამნაშავეები სულ უფრო მეტად აღმოჩნდებიან იზოლირებულები საკუთარ ტერიტორიაზე. ამ ყველაფერს დავუმატეთ ის გზავნილი, რომელსაც ტრიბუნალი უგზავნის პუტინს. სულ დეკემბერში იყო, როცა პუტინმა სცადა ევროპისკენ შერიგების ჟესტი გაეკეთებინა. მან განაცხადა, რომ რუსეთი აღარ დაიწყებდა ომს კონტინენტზე, თუ დასავლეთი პატივისცემით მოეპყრობოდა რუსეთს. პუტინმა ასევე უარყო მტკიცებები, რომ უკრაინის გარდა სხვა ევროპულ ქვეყნებზე თავდასხმას გეგმავდა და ეს სისულელედ შეაფასა.
ეს იყო აშკარა მცდელობა, რომ თავი მოეწონებინა. პუტინი ძირითადად ამბობდა, შეწყვეტეთ უკრაინის მხარდაჭერა და გეფიცებით რუსეთით ქვეყნებში შეიძრენს, ქვეყნებში არ შეიძლება. ეს იყო კიდევ ერთი მცდელობა ევროპაში განხეთქილება შეეტანა, რომ ნარატივი ისე მოეწყო, როგორც პუტინს სურს. სპეციალური ტრიბუნალის 36 ხელმომწერი, რომელთა უმრავლესობა დასავლური ევროპული ქვეყნებია, აშკარა უარყოფაა იმისა, რასაც პუტინი ცდილობდა შეთავაზებას. ევროპა ამბობს, რომ ის და მისი მრავალი თანამზრახველი ომის დამნაშავეები არიან. არა მხოლოდ ეს, არამედ ისინი დამნაშავენი არიან ისეთ დანაშაულში, რომელიც ტოლფასია იმასთან, რისთვისაც ნაცისტური რეჟიმის ყველაზე მძიმე დამნაშავეები გასამართლდნენ და მსჯავრდებულნი იყვნენ. თუ ვლადიმერ პუტინს ოდესმე უფიქრია, ქონდა თუ არა გზა ევროპისა და დასავლეთის კეთილგანწყობის დაბრუნებისკენ, ამ ტრიბუნალის შექმნა მას ეუბნება, რომ ასეთი გზა არ არსებობს. და ბოლოს კიევ ინდეპენდენტი ამ ტრიბუნალთან დაკავშირებით საინტერესო აზრს გამოთქვამს. ეს მხოლოდ რუსეთს არ ეხება, ეს უკრაინისთვის სიმართლის დადასტურებასაც ნიშნავს. ის ფაქტი, რომ ეს ტრიბუნალი საერთოდ არსებობს, კიდევ ერთი ნიშანია იმისა, რომ ევროპის უმეტესობა და ასევე რამდენიმე სხვა ქვეყანა კონტინენტს გარეთ უკრაინის გვერდით დგანან და გმობენ პუტინს და მის გარემოცვას, იმ ქმედებებისთვის, რაც მათ ჩაიდინეს. სპეციალური ტრიბუნალი ასევე შეიძლება გახდეს ხმა მათთვის, ვისაც ხმა არ აქვს, და თუ შეძლებს თავისი მიზნების განხორციელებას, შეძლებს კომპენსაცია გადაუხადოს მათ, ვინც პუტინის მუტინის მიერ უკრაინაში ჩადენილი ყველაზე მძიმე დანაშაულების შედეგად დაზარალდა. დანაშაულის ჩამდენთა დაკავება ერთადერთი საქმე არ არის, რაც ასეთ ტრიბუნალებს შეუძლიათ. The Kyiv Independent მაგალითად მოჰყავს Legal Action Worldwide-ის, ანუ LOI-ის შესახებ, რომელმაც წარმოადგინა მიანმარში როჰინჯას თემის გადარჩენილები, რომლებსაც 1982 წელს მოქალაქეობა ჩამოართვეს და სასტიკი ძალადობის მსხვერპლნი გახდნენ. LOI-ის მუშაობამ საშუალება მისცა ამ სასტიკის გადარჩენილებსა და მოწმეებს თავიანთი ამბავი მიეტანათ საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლოსთვის. სრული განხილვა ამ სასამართლოში გაიმართა 2026 წლის იანვარში და იქ წარმოდგენილი უშუალო ჩვენებები შეიძლება გახდეს მაგალითი, რომ მეტი ხმა გაისმა სხვა დანაშაულებრივ პროცესებში, როგორიცაა უკრაინაში შეჭრა. რუსეთისთვის ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ ათეულობით ქვეყანა პირადად პუტინსა და მის თანამზრახველებს ეძებს. ციხის საკნები ელოდებათ. მხოლოდ დრო გვიჩვენებს, რამდენად ეფექტური იქნება ახალი სპეციალური ტრიბუნალი მათი შევსების საქმეში. კიდევ ერთი სახელი, რომელიც შესაძლოა პოტენციური გასამართლების სიაში იყოს, ბელარუსის დიქტატორი ალექსანდრ ლუკაშენკო. ლუკაშენკო თითქმის იმაზეა, რომ ტრიბუნალისთვის ეს საქმე მარტივად აქციოს. ის გაგიჟდა, როცა ემზადება ომისთვის, რომელშიც საერთოდ არ უნდა იღებდეს მონაწილეობას. გაიგეთ მეტი იმის შესახებ, რას აკეთებს ბელარუსი და რას შეიძლება ნიშნავდეს ეს უკრაინისთვის ჩვენს ვიდეოში. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ The Military Show, რომ ნახოთ ჩვენი ანალიზი უკრაინის ომის უახლეს მოვლენებზე. და როგორც ყოველთვის, მადლობას გიხდით ყურებისთვის.